Da, tai ara bulim trupneli, mogesalmebit. Mogesalmebit. Matloba rom chentan ertat khart. Georgi, me rogorc vitsi, am programit arien sarchos organizatsia, sarchos kompaniebi, romlebits ekhmarebian korporativul samqaroshi momushavi adamianebs, rom sheinarchunon jansaghi tskhovrebis tsesi, mikhodet imisa tu ramdena dakavebulebi arien samsakhoshi. Upro detalurat rom ugiqve, ras gulisqobs es programa da ras tavazobs tveni programa upe sakartveloshi arsebul kompaniebs. Mogesalmebit. Kim soplyushi uko zalyan populyarulia korporativul wellness programa da regionshi da uko sakartveldan davitsqet Kaukasis regionshi programis danergobis Health Clubit. Da chveni mtavari mizani aris is rom kompaniebshi davnergot da tsavakhalisot jansari tskhovrebis stili. Es gulisqobs qvelaze metat imas tu ra shedegi ikneba kompanias amaze rom visaubrot mtavari aris is rom upro metat produktivulebi iqnen tanamshomlobi upro metat aktivurebi iqnen da rats sarchojdan well-beings rasats uzexit ketil dgheobas გამომჯობესოთ უფრო მეტად მათი კეთილდღეობა. 2021 წლიდან გააქტიურდა უკვე კორპორატიული 2020 წლიდან გააქტიურდა კორპორატიული ველნეს პროგრამა მსოფლიოში, განსაკუთრებით პანდემიის შემდგომ, იმიტომ რომ მით უმეტეს ადამიანები, რომლებიც სახლიდან მუშაობენ, ნაკლებად არიან ოფისში, ასე ვთქვათ, დატვირთულები და თუნდაც იქ გადაადგილება არ უწევთ, უფრო მეტად ასე ვთქვათ, საჭიროება უფრო მეტად მათთანაც წამოვიდა. აქედან გამომდინარე დაიწყო აქტიურად ანერგვა და ნელ-ნელა ვარაუდია რომ 2026 წლისთვის ეს იქნება ერთ-ერთი წამყვანი ინდუსტრია უკვე მსოფლიო მასშტაბით და ჩვენც ნუ საქართველოსთან გვინდა რომ შევქმნათ ესე ინოვაცია. ხო, საინტერესოა, იმიტომ რომ არაერთი კვლევა არსებობს იმისა, რომ ფიზიკური აქტივობა ზოგადად დაახლოებით ერთნახევარჯერ უფრო ეფექტურია ვიდრე თერაპია და კორპორატიულ სამყაროში საკმაოდ ხშირია მენტალური პრობლემები, მენტალური პრობლემები და ფიზიკური აქტივობა პირდაპირ ეხმარება ამ ყველაფერს და ძალიან საინტერესოა, რომ ადამიანებს შეიძლება სამსახურიდან გაუსვლელად შეძლონ საკუთარი თავის ფიზიკურად დატვირთვა. Უფრო დეტალურად რო გითხრათ, რა მეთოდოლოგიას გულისხმობს ეს და როგორ მოხდება ეს უშუალოდ პრაქტიკაში? Da, ალბათ ფიქრობ, არ ვიცი, შეიძლება ვცდები, რომ სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებს სხვადასხვა მიდგომა ჭირდება. Ზუსტად, რა თქმა უნდა, კი, მიუხედავად იმისა, რომ გვაქვს ერთიანი გეგმა და ეს არის, ნუ, სამყაროში აპრობირებული მეთოდი, როგორ შეიძლება მივიდეთ, ჩვენ საქართველოსთან დავნერგეთ უნიკალური მეთოდი, რაც არის ჩვენი რეგიონისთვის დამახასიათებელი, თუ როგორ უნდა მიუძგეთ კონკრეტულ კომპანიებს, რა უნდა გავაკეთოთ და ასე შემდგომ. ანუ მოდულებად რომ თქვა, რას მოიცავს ზოგადად კორპორატიული ველნეს პროგრამა, პირველი მოდული ეს არის კვება და პროდუქტიულობა, რა კავშირი აქვს კვებას პროდუქტიულობასთან, როგორ უნდა ვიკვებოთ ისე, რომ ვიყოთ უფრო მეტად პროდუქტიული, ენერგიული და მაგალითად ხშირად არის ხოლმე, რომ ლანჩზე გასულ თანამშრომელს ენერგიას კარგავს და ცოტა დაძინების მომენტი ერთვება ხოლმე. შესაბამისად, ჩვენი ნუტრიციოლოგი ზუსტად იმაში ეხმარება, რომ ისე, რომ გემრიელად დაიგეგმოს ლანჩი, ამასთან ერთად არ მოწყდეს სამუშაო პროცესი და პირიქით მიიღოს საკვებისგან ენერგია. ასევე შემდგომი არის უკვე კვების დაგეგმვა, ანუ როგორ უნდა დავგეგმოთ მაგალითად ლანჩი, საუზმე, მინიმალური რჩევები არის მოცემული და უკვე მეორე მოდული არის ფიზიკური აქტივობის ნაწილი, რომელთან ფიტპასთან კოლაბორაციით გავაკეთეთ ეს და ზუსტად ფიტპასის აქტივობები გვაქვს შემოტანილი, გარდა იმისა, რომ უკვე ტრენინგული სტილი იქნება და ჩვენი ტრენერი ზუსტად ამას უხსნის, როგორ შეიძლება ოფისში დავრჩეთ აქტიურები და ორწუთიანი ვარჯიშებით რა შედეგი შეგვიძლია მივიღოთ. ასევე უკვე ოფის გარეთ იგეგმება სავარჯიშოები და აქტივობები, რომლის საშუალებითაც უფრო მეტად საინტერესო სახალისო ხდება პროცესი. ანუ ჩვენ არ ვიძახით და პირიქით ჩვენ ვამბობთ იმას, რომ ვარჯიში არ არის მხოლოდ დარბაზში სიარული ან აუზე სიარული. ვარჯიში ფიზიკური აქტივობა შეიძლება იყოს ნებისმიერი სტილის, მათ შორის შეიძლება იყოს ფიგურული სრიალი, უბრალოდ გასეირნება მეგობრებთან ერთად, კლდეზეცოცვა და ასე შემდგომ, როგორ წავახალისებთ მას. ბოლო უკვე არის სტრესის მენეჯმენტი და დროის მენეჯმენტი, რომელიც უკვე ბოლო მოდულად არის ჩვენი სავარჯიშოები, ჩვენი აქტივობებით უკვე ასე ვთქვათ, ვაჩვენებთ ორგანიზაციას, როგორც შეიძლება გავუმკლავდეთ სამსახურთან დაკავშირებულ სტრესს. Ეს პროცესი არის თვითონ ახლა ჩემთვის პირადად ძალიან საინტერესო. აი, უცბად რაც თავში მომდის, ალბათ ყველაზე ხშირად ალბათ მოგმართავენ, წარმომიდგენია ის ადამიანები, ვინც ოფისში ვთქვათ კომპიუტერთან მუშაობენ და რატომღაც მომივიდა თავში სტომატოლოგები, რომლებსაც ძალიან დიდი ხნის განმავლობაში უწევთ ჯდომა და დგომა და ძალიან რთულ სამუშაოს ასრულებენ. აი, რანაირად იგეგმება ვთქვათ აი სტომატოლოგის შემთხვევაში, აი
ეს ვარჯიშები. Ძალიან საინტერესო კითხვაა, იმიტომ რომ თითო ოფისში მიუხედავად იმისა, რომ უმეტესი გავს ერთმანეთს, მაინც განსხვავებულია ინვენტარიც კი და კი სამები და სხვა. კონცენტრაცია ყველა სჭირდება, მაგრამ ნუ სხვადასხვა დეტალებია, სხვადასხვა წვრილმანები, რომელსაც სხვადასხვანაირი მიდგომა ჭირდება. Რა თქმა უნდა, ზუსტად ამიტომ ჩვენი ტრენერი ეხმარება იმაში, რომ ოფისში ფიზიკური აქტივობის ნაწილი უკვე მათ ოფისში ტარდება 80% შემთხვევაში, რადგან გავიგოთ რა როგორი საავრცელებელი უდგათ მათ თუნდაც საცხედან დღის განმავლობაში, რომ იმის მიხედვით შევთავაზოთ აქტივობები ოფისშივე, რადგან ძალიან ეფექტური არის, როდესაც თუნდაც მთელი დღეში დომის დროს მაგალითად როგორ უნდა ვიჯდეთ, ვიყოთ თუ არა გასწორებულები, როგორ ასე ვთქვათ, რა აქტივობა შეიძლება განახორციელოთ სკამთან და ამას უკვე გაჩვენებთ ჩვენ. უფრო დეტალურად ჩვენ მოგვიყვება საუბრად დემონსტრირებას გაუკეთებ, თუ რაზე არის საუბარი. თუმცა როგორც აღნიშნეთ, ეხ პასუხი რომ გითხრათ არის ის, რომ მთლიანად ვერ გებით ასე ვთქვათ ვიგებთ ჯერ ორგანიზაციის საჭიროებას და კომპანიას რა ჭირდება და რა აქვს მას თუნდაც ორგანიზაციაში და შემდგომ უკვე იწყება გეგმის განხორციელება. ხო, საერთაშორისო გამოცდილებაზეც რო ვისაუბროთ, აი ამ პროგრამამ რა შედეგები არსებობს თუ არსებობს რაიმე კვლევა, რამაც ასე ვთქვათ პოზიტიური ეფექტი განახორციელა კორპორატიული სამყარო იქნება თუ ეს რაიმე სხვა. ჩვენ ჯერ მაინც ახალია. კი ბატონო, კი, აი ამერიკაში ძალიან თვითონ ინდუსტრია არის ძალიან ახალი და ჩვენთვის რაღაც ამაყვა რო პირველები ვართ, ვინც შევდგით ამ ინდუსტრიაში ფეხი და შესაბამისად გვინდა რო ზუსტად ეს არ იყოს მხოლოდ საქართველოს პროექტი და გვინდა რო ეს იყოს უფრო გლობალური. შედეგების კუთხით რო ვისაუბროთ, ამერიკაში უკვე 25%-ზე მეტი, ამერიკაში რეგისტრირებული კომპანიების 25%-ზე მეტი იყენებს უკვე კორპორატიულ wellness პროგრამას და 2022 წლის მონაცემებით თითოეულ გადახდელ $1-ზე კომპანიას აქვს 3-დოლარიანი დანაზოგი ჯანმრთელობის დანახარჯი. ანუ გასტენილი სამუშაობები იკლებს სამსახურში, იმიტომ რომ უფრო მეტად ჯანმრთელი და პროდუქტიულია შენი თანამშრომელი, შედეგები იმატებს, რადგან თვითონ პროდუქტიულობა იზრდება. ზუსტად, პროდუქტიულობა იზრდება, ენერგიის დონე იზრდება, სამუშაო კმაყოფილება იზრდება და ჩვენთანაც უკვე ძალიან დიდი ყურადღება ექცევა თანამშრომლების კმაყოფილებას და საერთაშორისო სტანდარტების და ამას ეხსო თანამშრომელი თუ იქნება კმაყოფილი, შენი კლიენტის რა თქმა უნდა და მოხარებელი უფრო კმაყოფილი იქნება. გიორგი, საინტერესოა, ვისაუბრეთ საერთაშორისო გამოცდილებაზე, კერძოდ ამერიკის შეერთებულ შტატებზე. მესმის, რომ ჯერ სულ ახალი ამბავია და სტარტაპია ამ ეტაპზე, მაგრამ აი საქართველოში თუ არსებობენ უკვე კომპანიები, რომლებიც სარგებლობენ თქვენი მომსახურებით და ცოტა რომ მოგვიყვე მაგის შესახებ. ზუსტად როგორი გამოცდილება იყო პირველი ნაბიჯები, ასე ვთქვა. კი ბატონო, 4 თვეში ჩვენც არ ვაუდით სიმართლე ვთქვა, რომ ესეთ რეკორდულ შედეგზე გავიდოდი. 19 კომპანია არის უკვე 4 თვეში, რომელიც ჩართულია და სარგებლობს პროგრამით და დაგეგმილი არის სექტემბრიდან კიდევ უფრო მეტთან და მოვიდოდ პროცესში. ამასთან ერთად მინდა ხაზი გავუსვათ ჩვენს კოლაბორაციას ფიდპასთან, რომელმაც საერთოდ შეცვალა, ასე ვთქვათ, ეს ჩვენი მიმართულებას და უფრო მეტად გავააქტიურებს და უფრო მეტად ერთობლივად ვახორცელებთ ამ პროექტს. შესაბამისად, ინტერესი ძალიან დიდია, შედეგებიც უკვე თვალსაჩინოა, ჩვენ მუდმივად გვაქვს შემდგომ უკვე HR-თან კომუნიკაცია, როგორ მიდის პროცესი, რა შეიცვალა და ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი. ანუ არ არის კორპორატიული ნორმის პროგრამა ის, რომ მივედით, ჩაოტარეთ, წამოვედით. პირიქით, კომპანიებს შორის ვაპირებთ, რომ step challenge-ები იყოს, რომ კომპანიები უფრო მეტად იყვნენ აქტიურები, ასე ვთქვათ, კონკურენციის შეჯიბრები, შეჯიბრებითობის. კი, უფრო მეტად აქტიური იყოს ჯანსაღი ცხოვრება და თვითონ პლატფორმას ვქმნით, ზუსტად ეხლა პროცესში ვართ, რომ კომპანიები თვითონ შეეჯიბრონ მაგალითად ერთმანეთს, ვინ უფრო მეტ ნაბიჯს გაივლის, ვინ უფრო მეტად აქტიური იქნება, რომელიში. ზუსტად, და კონკურენცია სასარგებლოა. საინტერესო არის, ყველაზე დიდი და ხშირი პრობლემა რა არის? აი თქვენ ახსენეთ, რომ კომპანიებში მივდივართ ვერკვევით სიტუაციაში და ამის შემდეგ უკვე გეგმავთ რა უნდა გაკეთდეს. რა არის ყველაზე? ხო, რაღაც მოლოდინები გექნებოდათ დარწმუნებულიო, რომ მიდიოდეთ ქართულ კომპანიებში, რა სურათი დაგხვდებოდა და სინამდვილეში რა დაგხვდათ, ეგეც საინტერესოა თუ იყო კონტრასტი. კი ბატონო, ძირითადად ველოდებოდით, მით უმეტეს ჩვენ ინდუსტრიული გამოცდილება კიდევ უფრო დიდი აქვს ჩვენს ორგანიზაციას, ველოდებოდით იმას, რომ ჯანსაღი ცხოვრება უფრო მეტად ნაკლებად აქტიური იქნებოდა. ვერ ვიტყვით რა ასია, მით უმეტეს რაც როდესაც აქვთ უკვე ფასი, ასე ვთქვათ, კომპანიებს უფრო აქტიურად ცდილობენ რომ ჩაერთონ. თუმცა სხვა შეხედულება დაქვს იმასთან დაკავშირებით, რომ მაგალითად კოფეინზე როგორი სხვა შეხედულება აქვს მაგალითად ორგანიზაციას, აი ყავის მიღების თემა. ჩვენ არ ვიძახით, რომ თუნდაც აი ყובה და პროდუქტულობის ნაწილზე განიხილება კითხვა პასუხის რეჟიმში, რა არის კომპანიისთვის პრობლემა. ზოგი შეიძლება იყოს ყავა, ის რომ დღეში 7 ჭიქას მოიხმარს თითოეული თანამშრომელი. არის მეორე ვარიანტი ის, რომ ვისაც ღამის შიფტები აქვს, იქ საერთოდ სხვა პრობლემები განიხილება, მაგალითად იქ უკვე ძილს უსვამთ მაქსიმალურ ყურადღებას. არის კომპანიები, სადაც სტრესი არის მთავარი ფაქტორი და უკვე სტრესის ნაწილს ვამჯობესებთ და შესაბამისად ძალიან განსხვავებულია ვინც აქამდე შეხვდა ამ 19 კომპანიაში სიტუაცია თითოეულ მათგანში. ხო, აი 4 თვეა უკვე რაც ამას აკეთებს, 19 კომპანია როგორც ახსენეთ და თუ არსებობს უკვე რა იმის არის უკავშირი კომპანიებიდან, თუ როგორ ვისაუბროთ, რომ ეს რეალურად პროდუქტიულობას ზრდის და კომპანიის დანახარჯს ამცირებს. თუ ქონიათ რაიმე უკვე ციფრები თუ არსებობს, რამე რაზეც ან შეიძლება პირადი საუბარი ქონდეთ კომპანიის ხელმძღვანელობასთან, რაც მიიღ
მიიღეს თქვენი სერვისი და რა ამბობენ მას შემდეგ. Დღეს მაქვს უბრალოდ შეხვედრა იმ პირველ კომპანიასთან, ვისთანაც დავიწყეთ და დღეს უკვე შემაჯამებელი დასასრული გვაქვს. Პროცესში ყოველთვის ვიღებთ უკავშირებს და არის ყველაზე მეტად რაც ჩვენთვის ალბათ წარმატებული არის ის რომ თანამშრომელთა უმეტესობამ სნეკი ჩაანაცვლა. Ანუ ჩვენ ყოველთვის ვნებით ხოლმე რომ ერთ-ერთი მთავარი პრობლემა იყოს თქვენ ახსენეთ იყოს ხემსის ვარიანტი. Არეჯანსაღი ხემსები იყო შემოტანილი და ჩვენ მათთან ასე ვთქვათ კომუნიკაციით დავნერგეთ რომ მინიმალური ჯანსაღი ხემსები შემოვიტანეთ და ხემს აქვს ძალიან სნეკს რასაც ვეძახით ძალიან ესეთი გადამდები ფუნქცია თუ ერთ კაბინეტში ორგანიზაციაში რაღაცა ვიღაც გაბაზრდა ფწალებში კი და როცა ჯანსაღი ბაზრდება უკვე იქ ძალიან კარგი საგებზე გავდივარ ეხლა ვფიქრობ რომ ძალიან ჭირდებათ ყველას ალბათ მაგრამ ეხლა რას თავში მომდის სამშენებლო კომპანიებში როდესაც მუშაობენ ადამიანები რომლებიც ძალიან დაწვრთულები არიან და აი ალბათ მათთვის იქნებოდა გადასარევი კვების თვალსაზრისითაც და უსაფრთხოების თვალსაზრისითაც მაგრამ მე ვფიქრობ რომ ეს ორივე ჩვენთან ძალიან ცუდად ცუდ მდგომარეობაშია სხვა შორის გემინო თქვა რომ ერთ-ერთი სიმრავლე ამ ინდუსტრიაში გვაქვს ძალიან მიხარია იმ რომ ეს მაწუხებს იმ რომ ყოველდღიურად მშენებლობები არის და სულ ხილულია ეს ხილვადია როგორ მუშაობენ ადამიანები და მათი კვების რაციონიც ხშირად ესეთი ხილვადი ხდება ხოლმე და ძალიან მიხარია თუ ეს კი ინტერესი არის ნამდვილად უმეტეს კომპანიებს ცდილობენ რომ უკვე დაიწყონ ზრუნვა არა მხოლოდ ან წინა ხაზში რაც ხდება უკან ხაზშიც კიდე უფრო ისეთ სიტუაციაში იყოს რომ ჭირდებოდეს ჩვენი ჩარევა შესაბამისად ძალიან კარგ შედეგებზე გავდივართ ამ მართულებით ერთი იყო როგორც ახსენე უკვე ეს ხემსების კულტურის მოგვარება და შემდგომი იყო უკვე რაც ჩვენთვის ძალიან სასიამოვნო არის ის რომ თანამშრომლებმა დაიწყეს ვარჯიში დაიწყეს შემოტანა ფიზიკური აქტივობის სხვადასხვა ნაწილების არა მხოლოდ მაგალითად დარბაზისეული ვიღაცამ დაიწყო ფიგურული სრიალი ვიღაცამ დაიწყო მშვილდის სროლა ვიღაცამ დაიწყო კლდესაცვლა და ისეთი რაღაცები გააქტიურეს რაც მათთვის სასიამოვნო პროცესი იქნებოდა ძალით არის ვარჯიშებენ ესე რომ ვთქვა შესაბამისად შედეგები ამ კუთხით ფანტასტიკურია მოწოდეს სიამოვნებაც რომ მიიღონ ალბათ ხო ძალიან საინტერესოა ჯერ სანამ დემონსტრაციას გავაკეთებ რომ ახსნათ მოკლედ რა ვარჯიშებზია საუბარი და აი ამ მოგვიყვა ესე ვთქვა ანოტაციის სახით რა ვარჯიშებზია საუბარი ხო ჩვენ დემონსტრაციას აუცილებლად გავაკეთებ რა მიმართულებით მოგვიწევს ამის და უშუალოდ დღეს გავივლით ვარჯიშებს რაც შეიძლება გაკეთდეს ოფისის პირობებში იმიტომ რომ ყველაზე მთავარი პრობლემა მაინც არის ჯდომა ანუ ადამი უმეტესობა ვინც ოფისში ან კორპორატიულ თემაზე რო საუბრობთ 9 საათის ან 6 საათის განმავლობაში რო გიწევს ჯდომა, იქ არის დამოკრებული სხვადასხვა კუნთები ამის გამო, ფეხის უკანა ნაწილი, მკერდი, იმიტომ რომ ეს მოხრილები რაღაც კომპიუტერთან შედან და ან მიდის დისბალანსი კუნთების პრობლემაც ალბათ. კი, კი, კი. Ну თვალების ვარჟს ჯერ არ ვასწავლე. მაგრამ დანარჩენს აი როგორც მაქსიმალურად რაც შეგვიძლია, რომ თავი ავარიდოთ ამ უკუჩვენებს, რაც გამოიწვევს ეს ჯდომა და დისკუნთების ბალანს და შემდეგ გამოწვეულ პრობლემს სკოლიოზი, რომელიც აქვს თითქმის ყოველ მეორე ადამიანს, თიაქარი, ასე შემდეგ წელის ტკივილი ჯდომისგან, ამას რო თავი ავარიდოთ და სისხლი ავამოძრაოთ უკეთ, მივაწოდოთ შესაბამისად სისხლი და ჟანგბადი ტვინს და ვიყოთ უფრო პროდუქტიულები, თუნდაც სამსახურში უფრო კონცენტრირებულები, უფრო ფხიზლად და არ გვეძინებოდეს მართლაჭამის შემდეგ, აი ამ ყველაფერს რო თავი დავახციოთ და რაღაც ბენეფიტები მივიღოთ და უფრო პროდუქტიულები და უფრო მენტალურად მშვიდი და ჯანსაღები ვიყოთ. ამისთვის გაჩვენებთ დღეს რამოდენიმე ვარჯიშს, მაქსიმუმ 5 ცალს, რომ დაიმახსოვროს მაყურებელმაც და მარტივად შეასრულოს ნებისმიერ ადამიანმა. როგორ მაინტერესე? კი, შეგვიძლია გავაკეთოთ. შეგვიძლია რომ დავიწყოთ. Ну, როგორც თქვი, არ მოვიდგენთ რომ ზივართ ოფისში სკამზე და აქვე გჭირდება რაღაც გაწელვა წელის ტკივილმა შეგვაწუხა შეგვიძლია ფეხი ფეხზე გადავიდოთ ერთი ხელი ჩავაჭიროთ მუხს ან უბრალოდ მოუკიდოთ სკამს და მოუტრიალდეთ რომ გავწელოთ ხერხემალი ერთი შემდეგ მეორე ეს პირველი შემდეგ დიდი ხანი ჯდომის შემდეგ საჯდომი კუნთები არის მოდუნებული და ერთ-ერთი ყველაზე დიდი კუნთია, ფუნქციური კუნთია, ამის სისუსტე გამოიწვევს შემდეგ წელის ტკივილს, იმიტომ რომ წელი იღებს თავის თავზე დატვირთვას და ამას რო თავი ავარიდოთ, გავწელოთ და უფრო ესე გვესიამოვნება აუცილებლად დარწმუნებული ვარ, ყველა ესასიამოვნო გაწელვა ეს არის. ფეხი უნდა გადავიდოთ ისევ ფეხზე ოღონდ კოჭით და წავიდეთ წინ. იგრძნობს ადამიანი საჯდომი კუნთის გაწელვას და გვერდის და ფეხის. ასევე შეგვიძლია ავდგეთ. Так. ცოტა წინ დავდგავ.
ხელები დავდოთ სკამზე და ჩავაჭიროთ ხელებს, ჩავიდეთ ქვემოთ ზურგის კუნთი რო გასცოთ. კი ბატონო, ზურგი და ბეჭები. ბეჭები. ასევე დავდოთ ერთი ხელი საპირისპირო ხელით, მიუწვდეთ საპირისპირო ფეხს და შემდეგ ზემოთ. Ro gavishalot iseu tselis ziritada tselis kherkhemlis da anu ai am aris kuntebze umshaut imtro qvelaze metad gvaqoxebs tselis tkivili bechebi aseve ro gavshalot chveni mkerdis kunti romelic didi khanj domisgan aris damoklebuli da shemde gamoiqves eset mokhras mokhras da pozitsias da zogat eset siarul shemdeg შეგვიძლია მოუკიდოთ ხელების კამს უკან, გადავაჯვარედინოთ ან უბრალოდ მოუკიდოთ ქვემოთ და ვეცადოთ რომ კერდი წავიღოთ ზემოთ. ჩასუნთქვის თანავე. მოვიხაროთ ასევე და გავიშალოთ. კიდევ შეგვიძლია გავწელოთ ხელები, თითები ყველაზე მეტ მეს დაბოლოვებები არის. და გავწელოთ, უბრალოდ მოვატრიალოთ ერთ მხარეს. Შემდეგ მეორე. ესეც ძალიან სასიამოვნოა. Და დღეში რამდენჯერმე შეიძლება ამ ყველაფრის გამეორება, როგორც შეიძლება საათში ერთხელ დაყენება პირობითად მაგვიძარის, რომელიც შეგახსენებთ იმას, რომ აი უნდა ცოტა გამოძრავდეთ. შეგვიძლია ავდგეთ ფეხზე, გავაკეთოთ რამოდენიმე ბუქნი, ჩვეულებრივი, იგივე სკამთან, უმეტესობა შეიძლება ბევრმა არ იცოდეს სწორი გაკეთება ბუქნის და ჩვენ ვასწავლეთ ხოლმე ზუსტად სკამზე დაჯდომებს. წინ უნდა დავდგეთ და უნდა შევეხოთ სკამს და წამოვდგეთ. აქ შეცდომის დაშვება თითქმის არარეალურია, ვიდრე ესეც. ხო, მაგას დარბაზებში იყენებენ რეალურად, რომ ვინცაც უჭირს ჩაჯდომების გაკეთება სკამებს ახმარა, მაგრამ ესეც აშველებენ ასეთ. და ამპლიტუდაც საკმარისი იქნება, ძალიან ზედმეტი დატვირთვაც არ მოუვა ადამიანს, ბუნებრივი მოძრაობა იქნება მისთვის. გიორგი, თქვენ შეგიძლიათ და თქვენს ადგილს დაუბრუნდეთ. საინტერესო არის სკოლებში რამდენად მნიშვნელოვანი და საჭიროა. მე ვფიქრობ, რომ ერთ-ერთი საუკეთესო იქნებოდა, რომ სკოლებში ბავშვებსაც ეს ქონდეთ რაღაცა შუალედებში, იმიტომ რომ იღლებიან ისინი ძალიან. განსაკუთრებით დაწყებით კლასებში არის კომერცი. იქ ეჩვევიან ჯდომითი ცხოვრების. უბრალოდ ჩვენი ყველა პრობლემა ალბათ მაინც სკოლიდან მოდის, რაც უკავშირდება. მე მაგაჭემებული რომ ეს მოდის საბავშვო ბაღიდან. მით უმეტეს საბავშვო ბაღიდან, თუმცა სკოლაში უკვე გაცნობიერებულა, თუნდაც ძარაჯანს აღეკვება, რაც ჩემთვის ერთ-ერთი თემა არის ყველაზე ისეთი ტკივილი. სკოლიდან გვინდა რომ რა თქმა უნდა ის დამნარგო, თუმცა ეს ცოტა უფრო ვრცელი საკითხია, იმიტომ რომ ძალიან სენსიტიური თემაა, როდესაც ბავშვებს ვეხებით და იქ 10ჯერ უფრო მეტად ყურადღებით უნდა ვიყოთ, რომ არ მხოლოდ იმიტომ რომ აქ ჯანმრთელობას ეხება, არამედ იმიტომ რომ შევაყაროთ და ჩვენი მთავარი მიზანი ზოგადად ჩვენი ბექგრაუნდიც არის ის, რომ ადამიანებს ჯანსაღი ცხოვრება ვუქციოთ, ცხოვრების სტილად, ანუ lifestyle-ად ვუქციოთ, ისე რომ სასიამოვნო იყოს პროცესი და ეს შენ ბუნებრივად ვარჯიშობდე, ბუნებრივად იკვებებოდე ჯანსაღად და არა ძალით აკეთებდე. და რაც უფრო ადრეულ ასაკში დაიწყებ ამაზე ფიქს და ამის შესწავლას, რაღაცა მერე ჩვევად გიმუშავდება და მერე შენ თვითონ უკვე მოთხოვნილება გიჩდება, რომ ეს ყველა. ხო, უბრალოდ სკოლებთან ის პრობლემა არის, რომ რეალურად ამას ძალიან დიდი სისტემური ხასიათი უნდა მიეცეს და ძალიან რთულია ზოგ სკოლებს, როგორც ვიცი, ჩვენ არც აქვს იმის საშუალება, რომ რაღაცა პროფესიონალები მიიღოს რეგიონებში და ასე შემდეგ. მაგრამ ელემენტარული ხა რაც ჩვენ ნახეთ, ეს მერხთანაც შეიძლება და სკამთან შეიძლება გაკეთოს თელმა კლასმა და არ იქნება არანაირი პრობლემა. უბრალოდ ეს უნდა გამოიმუშაონ ჩვევაში უნდა იყოს. რეალურად ეს ყველაფერი მოდის არა სკოლიდან, არამედ უფრო ოჯახიდან და როცა მშობლე ბავშვი ხედავს, რომ თავის მშობელი ვარჯიშობს, ის იღებს მისგან მაგალითს. მე ამჟამად ხედავ ჩემო ვარჯიშეებში იმას, რომ მოდიან ხშირად ბავშვებთან ერთად და ბავშვებიც ვარჯიშობენ, ან ერთვებიან ონლაინ და ბავშვებიც ვარჯიშობენ. უკვე მოდის ეგ ტენდენცია, რომ ბავშვები ინტერესდებიან და დღეს მითხრა ჩემო მოარჯიშე, რომ ჩემი ბავშვების ყველაზე მთავარი გასართობი ამბავი არის ვარჯიში. ამრთავენ YouTube-ზე თვითონ რაღაცებს და აი დედის მაგალითს რო ხედავენ, მისგან იღებენ მაგას. და სკოლას რაც შეეხება ეს ზურგჩანთები, სიმძიმე, რომლებიც ძალიან ძიმე ზურგჩანთები კიდიათ, არა მყარ ხერხემალზე, მოზარდის ხერხემალზე ეგ ცალკე პრობლემა არის ნამდვილად. კი. გიორგი, ბოლოსკენ მინდა კითხო გეგმებზე მომავალში, თუ აქვს ამ პროგრამას კიდე რაღაც განვითარების სხვა ეტაპი, გარდა იმისა, რომ მოხდეს ამ პროგრამების კორპორატიულ სამყაროში გაზიარება, wellness პროგრამას გულისხმობ, აი თუ აქვს ამას კიდე რაიმე სხვა განშტოება, რადგან ფიქრობ, რომ მომავალში შეიძლება დაემატოს. კი ბატონო, ჩვენ გვინდა რომ ვიყოთ ერთიანი პლატფორმა სამაულთა, ეს არის ჯერ გეგმა, რომელიც რა თქმა უნდა სტარტაპში ყოველთვის ისრულება ხოლმე გეგმები, თუმცა დღევანდელ
მომავალს წელს თუ შევხედავთ დღეის მდგომარეობით არის ის რომ გვინდა რომ შევქმნათ ერთიანი პლატფორმა სადაც კომპანიები გაერთიანდებიან და როგორც მაგალითად თუ კომპანიას აქვს დაზღვევა მოქმედებული ეს უკვე საჭიროა და აუცილებელია შემდგომი ზუსტად ასე იყოს კორპორატიული ველოს პროგრამა იმიტომ რომ დაზღვევამდე უფრო ასე ვთქვა იშვიათად მივიდე და არ დაგჭირდეს და არ გაგვიოროს ეს შემთხვევა შესაბამისად ჩვენი მიზანი ზუსტად ეს არის რომ რაც შეიძლება მეტ კომპანია ჩავრთოთ ვასარგებლოთ და შევქმნათ ესეთი პლატფორმა სადაც ხელმისაწვდომი იქნება აბსოლუტურად ყველას და შენი აზრით საქართველოში არის მაგის მზაობა ადამიანების ვასარგებლოთ ანუ შენი შეფასება ამ სფეროში მოღვაწეობ არაერთი მხრიდან ხო რეალურად როგორც აღვნიშნე ისე ნუტრიციული მხრიდან და უყვართ ქართველებს ვარჯიში და ძასაღი ცხოვრება თუ იცვლება ეს ტენდენცია იცი როგორ არის ცვლით ტენდენციას ისინი ვინც ინდუსტრიას ვავითარებთ მე ესეთ შეხედულება მაქვს თქვენს მათ შორის უბრალოდ ამ ინდუსტრიაში ხართ და გისმენთ ძალიან კარგად პრობლემები მაგრამ მე ესეთ რატომ გონია რომ ეს სტარტაპი უნდა იყოს გლობალური თუ საქართველოში სადაც ყველაზე ერთ-ერთი ნაკლებად აქტიური ჯანსაღი ცხოვრება შევძელით რომ დავამკვიდრეთ და წარმატებული გავხდეთ კომპანია ნიშნავს იმას რომ გლობალურ გამოწვევებს უფრო მარტივად გავამკლავდებით იმიტომ რომ იქ ცოდნაც მაღალია სურვილიც მაღალია და შესაბამისად ეს სირთულე თუ საქართველოში დაძლეული გაქვს უკვე გლობალურ ბაზარზე მარტივად გაიტან შენს პროდუქტს და შესთავაზე ვიკავარ ქვეყნას მე ვფიქრობ აი ხა გარდა იმისა რომ თქვა ჯანმრთელობა და ყובას აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა ასევე არის რიგი დაწესებულები სადაც ზოგადად საჭიროებს რაღაცა სიახლეებს კი რა არასტანდარტული სამუშაო საათებიდან გამომდინარე იქ იმ თქვა აუდიტორიების დავარქმევთ თუ სარეპეტიციო ოთახებს დავარქმევთ რა მოთხოვნილებად ჭირდება კონკრეტულ ორგანიზაციას არ გიფიქრიათ რომ თქვა აი ამ კუთხითაც შეიძლება რაღაცების ტელევიზია ესეთი მაგის მაგალითი ტელევიზია არის ერთი ამის მაგალითი თეატრები მაგალითად სადაც ბევრი რაღაც შეიძლება გაკეთდეს და ჯერჯერობით რაღაცა რაოდენობის თეატრებმა მოახერხა ვიღაცამ ვერ მოახერხა კი ან არ არსებობს მე ვერ ხედავ სტრუქტურას ნუ გარდა საოჩო დარბაზებისა სადაც ჩვენი ჩართულობა არ არის საჭირო იმიტომ რომ რეალურად თვითონ პროგრამის დანერგვა ძალიან საოჩო დარბაზებით შეიძლება გულისხმოთ რომ იმ დანარჩენ ნაწილებში ჩავხდოთ რა თქმა უნდა თუმცა სრულად ექნება თუ უბრალოდ მგონია რომ თავი თემა არის ის რომ დავინახოთ რა საჭიროება აქვს უფრო მეტად მზაობა იყოს რა თქმა უნდა კომპანიის მხრიდან და ჩვენი გამოცდილებით ჯერ ვისანაც გქონია გასაუბრება და ვისანაც დავგეგმეთ არ ვიცი ალბათ 90% იყო რომელიც სიხარულით არის თანახმარო კი დავგეგმოთ და მხოლოდ 10% იყო ვინც თავი შეიკავა ალბათ არა იმიტომ რომ არ მოეწონა აქ უკვე სხვა აქ ალბათ უკვე ფინანსური მხარესთან აქვს პრობლემა ხო ძალიან დიდი მადლობა ძალიან საინტერესო ინფორმაცია თქვენთვის წარმატებები მინდა გისურვოთ იმიტომ რომ თვლი რომ ძალიან მნიშვნელოვან საქმეს აკეთებთ და დაგემშვიდობებით ფიდობიან დღეს კიდევ ჩვენ ახლა ხანმოკლე რეკლამაზე გავალთ და რეკლამის შემდეგ დაგებრუნდებით ძალიან საინტერესო ამბები თუმცა დაგვალოთ